ყველას გელოდებით რაჭაში, ვისაც უყვარს ღვინო, კულინარია და ბუნება. მე ვარ გიორგი სხიტყლაძე, მეღვინე, რაჭიდან, სოფელი მრავალძალი. წარმოდგენილი გვაქვს მთის კარტოფილი ზემო რაჭიდან, გადაზელილი არის ასევე მთის ყველში და მასთან მოდის ხბოს ხორცი, რომელიც მომზადებული არის ხვანჩკარაში. შეგიძლიათ ამ კერძების დაგემოვნებით იგრძნოთ ლეჩხუმის სული და გული. ეს არის უცხერული და ფიორი. ფიორი არის ხორცის და ბოსტნეულის კომბინაცია. უცხერული გაჯერებულია იმ ავთენტური გემოებით, რაც ლეჩხუმისთვის დამახასიათებელია. ესე ჩვენი ფიორები. ნახეთ როგორი ფერვანი გამოცხვა. მე ვარ გიორგი ჯაფარიძე, სოფელი ღადიშიდან ეს არის ჩემი მეუღლე. მარიამ გოგატის. ჩვენთვის მთავარი იყო, რომ ძველი ტრადიციული კერძები გაგვეთანამედროვებინათ. მაგრამ ის გემო შევინარჩუნეთ, რომელიც ტრადიციულად უნდა ყოფილიყო. ესე ჩვენი შქმერული პურუკაში ძველი რაჭული გემოების ახალი ვარიაცია. გემოფესტზე წავსდგებით რაჭული კუპატით, ვაშლის და წითელი ხახვის მარინადით, ღოღნაშოს სოუსით და შეშის ღუმელზე გამომცხვარი პურით. რაჭა არის სიყვარული, სითბო და სტუმარმასპინძლობა.